საფრთხეროვნოზეც საქართველოს მეგობართა ჯგუფის დამფუძნებელი საუბრობს გაეროს გენერალური ასამბლეის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის საშიში პროგნოზები. საქართველოში მიმდინარე მოვლენები დამშვიდობის საფუძველს არ იძლევა. ისეთი შტაბეშტილება მაქვს, რომ ქვეყანა ბრძოლისველია, ხოლო მთავრობა ისე იქცევა, თითქოს არჩევნებისთვის კი არა, ხალხთან ომისთვის ემზადება. ეს არის ამერიკელი დიპლომატის მხოლოდ ერთი ფრაზა ვრცელი ინტერვიუდან, სადაც იუჯინ პურსო საქართველოში სირიისა და ეგვიპტის სცენარის განმეორების საშიშროებაზე საუბრობს. ეს ბოლო რამდენიმე დღეში გაკეთებული კიდევ ერთი განცხადებაა, რომ თა საერთაშორისო დონის ექსპერტები ან მაღალი რანგის დიპლომატები საქართველოს ხელისუფლებას სერიოზულ ბრალდებებს უყენებენ. გაეროს გენერალური ასამბლეის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი იუჯინ პურსო მომავალ არჩევნებს ბრძოლის ველს ადარებს. საქართველოს მეგობართა ჯგუფის დამფუძნებელი კვირის პალიტრისთვის მიცემულ ინტერვიუში საქართველოში სირიისა და ეგვიპტის სცენარების განმეორების საფრთხეზე მიანიშნებს. სირიასა და ეგვიპტეში ერთ დღეში არ დაწყებულა ხოცვა-ჟლეტა, ნაღმი რომელიც ამ ქვეყნებში აფეთქდა ერთ დღეში არ შეგოწიწებულა. არ ვიცი ხვალ რა მოხდება საქართველოში, მაგრამ ის კი ვიცი, რომ თუ არ უშველეთ, აუცილებლად განმეორდება ეგვიპტე და სირია. საქართველო წინასაარჩევნო სამზადისში ჩაფლულ ქვეყანას არ აფრიდგავს. ისეთი შტაბეშტილება მაქვს, რომ ქვეყანა ბრძოლისველია, ხოლო მთავრობა ისე იქცევა, თითქოს არჩევნებისთვის კი არა, ხალხთან ომისთვის ემზადება. ხელისუფლების მხრიდან ახალი პროვოკაციის მზადებაზე საუბრობს ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე. არეშიძე სამხედრო აქტივობებსაც არ გამორიცხავს და პროვოკაციის მიზნად 1 ოქტომბერს დაგეგმილი საპარლამენტო არჩევნების ჩაშლას ასახელებს. თუ გამოჩნდა, რომ ესე იგი ვერ იმარჯვებენ დიდი ანგარიშით, მაშინ არის რამოდენიმე მეთოდი, რომელიც შეიძლება გამოიყენონ. ერთ-ერთი მეთოდი მათ შორის არის პროვოკაციული სივრცის შექმნა სამხრეთ ოსეთისა და დანარჩენი საქართველოს პირობით საზღვარზე იმისთვის, რომ კონფლიქტი გამოიწვიოს. ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი ჩიორა თაქთაქიშვილი სამხედრო მოქმედებების განახლების მაღალ რისკს გამორიცხავს და მამუკა არეშიძეს ანგაჟირებულს უწოდებს. ეს განცხადება მოკლებული არის ყოველგვარ საფუძველს, ის არ ეფუძნება არავითარ რეალურ ცოდნას ფაქტებისა. არჩევნების ჩაშლის საფრთხეს არც გენერალთა კლუბში გამორიცხავენ თადარიგის ვიცე-პოლკოვნიკი თამაზ იმნაიშვილი აცხადებს, რომ ხელისუფლებამ შესაძლოა გარკვეული ქმედებები განახორციელოს და საგანგებო მდგომარეობაც კი შემოიღოს. შესაძლებელია საგანგებო მდგომარეობაც კი გამოცხადდეს. შეიძლება ქვეყნის ერთ ნაწილში, ან მთლიანად ქვეყანაში, და ეს ყველაფერი ემსახურება ერთ რაღაცას, რომ მინიმუმ საზოგადოების ყურადღება გადაწანილი იქნა სხვა პროცესებზე და არა 1 ოქტომბერს დაგეგმილ არჩევნებს. კვლევარების შეფასებით საგარეო საფრთხე არსებობს მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც საქართველოს 20%-ზე მეტი ოკუპირებულია და რუსეთის შეიარაღებული ძალების მაღალი რანგის ჩინოვნიკები საქართველოს გავლით გიუმრის ბაზის ხმელეთით მომარაგებაზე აკეთებენ განცხადებებს.